მომავალი წლის დასაწყისიდან თბილისში ბინების ფასები 1 კვადრატულ მეტრზე დაახლოებით 150 დოლარით გაიზრდება. ასეთია მენეშენეთა ასოციაციის პროგნოზი. ასოციაციაში აღნიშნულის მიზეზად მიმდინარე წლის 1 იანვარს ამოქმედებულ სამშენებლო უსაფრთხოების ტექნიკურ რეგლამენტს ასახელებენ, რომელიც დეველოპერებს საცხოვრებელ კორპუსებში სახანძრო და უსაფრთხოების სხვა სისტემების მონტაჟს ავალდებულებს. დეველოპერები მსგავსი უსაფრთხოების ზომების დაცვას მიესალმებიან, თუმცა ამბობენ, რომ რეგულაცია მშენებლობას აძვირებს და ამცირებს გაცემული ნებართვების რაოდენობასაც, რაც მიწოდების შემცირებას უწყობს ხელს და შესაბამისად აისახება უძრავი ქონების ფასეც. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ბაზარზე არის 90% ძველი დამტკიცებული ბინები, ძველი პროექტის მიხედვით და ძველი წესების მიხედვით დამტკიცებული ბინები და 10% არის ის ბინები, რომლებიც უკვე ახალი რეგულაციების მიხედვით არის დამტკიცებული, ხო? როგორც ეს ბალანსი და შეიცვლება და ამოიყიდება ის ძველი ისინი, ესე ვთქვათ, უმრავლესობა იქნება უკვე ის ბინები, რომლებიც ახალი წესის მიხედვით არის დამტკიცებული, ცხადია, რომ ესე ვთქვათ, ფასი მოემატება ზოგადად თელ ბაზარს შეტყობა. ყველა ვიცით, რომ შენელებულია და შეჩერებულია ხშირ შემთხვევაში პროექტების შეთანხმება მერიაში. და ეს გამოწეულია სწორედ იმითი, რომ თითქმის 60% ვერ აკმაყოფილებს აი ამ სტანდარტებს. შესაბამისად, თუ შემცირდება მიწოდება და მოთხოვნა იგივე რჩება ქალაქში ბინების, ну, თბილისი ამ შემთხვევაში საუბარი, დედაქალაქში თუ იგივე რჩება მოთხოვნა, ეს ბუნებრივია საბაზრო ეკონომიკის კანონიდან გამომდინარე, მოთხოვნა თუ მეტი არის ვიდრე მიწოდება, მაშინ ესეც გამოიწვევს ფასნამაც.